Houston. მოგესალმებით თქვენ უსმენთ და Facebook-ზე უყურებთ გადაცემას სტუმრა თუმანოვიდან. მე მისი წამყვანი ლაშა გაბუნია ვარ და დავბრუნდით საფხულის შვებულებიდან, როგორც იტყვიან ჩვენი გადაცემა და პირველი თემა, რომელზეც გვინდა ვისაუბროთ, ეს არის ძალიან კარგი ქართული წიგნი, რომელიც აგვისტოს თვეში გამოვიდა. ეს არის წიგნი სახელწოდებით ჯონ ლენონი. ის გამოსცა გამომცემლობა პალტრაელმა და გამოვიდა ჟურნალ ისტორიანთან ერთად. ძალიან საინტერესო წიგნი არის იმ მხრივ, რომ არის ქართველი ავტორი ყავს მას და არ არის თარგმნილი წიგნი და ზუსტად ამით მიიქცია ჩემი ყურადღება. მისი ავტორი არის ბატონ თემურ ტონია, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. ბატონ თემური პროფესიით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ფიფას ფეხბურთის აგენტი ბრძანდებით. ხო, ფეხბურთელთა აგენტი, ანუ სპორტს ფეხბურთელებს ეძებთ სხვადასხვა გუნდებისთვის. სხვადასხვა ქვეყნებში. სხვადასხვა ქვეყნებში. ძალიან კარგი, მოკლედ, დღეს აი წიგნის ირგვლივ ვისაუბრებთ და ზოგადად ახლოვდება ჯონ ლენონის დაბადების დღე, 9 ოქტომბერი. და 79 წლის გახდება მოკლედ ჯონ ლენონი და მოკლედ ჯონი და ბიტლზები იქნება დღეს ჩვენი თემა, რომელზედაც ვისაუბრებთ ბატონ თემურთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან და მოკლედ აი ამ წიგნის შესახებ, როგორ გაჩნდა ამ წიგნის დაწერის იდეა და რატომ გადაწყვიტეთ რომ ჯონ ლენონით თქვათ დაგეწყოთ? ხო, მაშინ ზუსტად გიამბობთ ამ ისტორიას. მე არ დამიწყია ჯონ ლენონით, დავიწყე წიგნით, რომელსაც ჰქვია ვინილო მაგია, ვინილო მანია და რომელიც გამოიცემა უკვე სულ ახლო მომავალში ოქტომბრის თვეში. ნუ ეს წიგნი ძალიან დაინტერესდა ამ ტექსტით გამოცემულ პალიტრაელი, რომელმაც აიღო თავის თავზე ამ წიგნის გამოცემა და ჩვენი თქვათ შეთანხმების შემდეგ სულ რაღაცა 2-3 თვეში მათგან მივიღე მე წინადადება, რომ დამეწერა წიგნი ლენონზე, ვინაიდან მათი სერია 50 პერსონა, ვინც გავლენა მოახდინა გლობალურ პროცესებზე მსოფლიოში დასაბამიდან დღემდე, ერთ-ერთად ყავდათ მიჩნეული სრულიად სამართლიანად ჯონ ლენონი და პირდაპირ მითხრეს, რომ იმ წიგნიდან გამომდინარე მიგიჩნევთ, რომ შენ იქნები ჩვენთვის სასურველი ავტორი. Ну, თავიდან ცოტა არ იყოს მოულოდნელიც იყო. Ну, დიდი პატივიც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ამედროს საჭირო იყო, რომ რაღაცა ჩემეული мотиваცია გამჩენოდა ამ წიგნის შექმნის. ეხა მოგიხსენებათ, რაც ბიტლზე და ლენონზე ზოგადად წიგნი და ლიტერატურა და მასალა არსებობს, რა ვიცი, შეიძლება ასეთი საერთოდ არსებობდეს არავიზე. ამიტომ უნდა მომეძებნა ის რა კურსი წიგნის დაწერისა, რომელიც მას გახდიდა ჩემთვის საინტერესო დაწერის პროცესს. ერთი სხვა და მეორე სხვა, თქვა არ გავყოფილიყო მსგავსება რაღაცა ესეთი სხვა უკვე არსებულ წიგნებთან და ეს საბედნიეროდ მოხერხდა იმ პირველ დღეებში, როცა მე ამაზე დავიწყე ფიქრი, თუ როგორ შემეხედა და ეს ძირითადად გამოიკვეთა იმაში, რომ მოგვეთხრო ლენონზე, როგორც არის ყველა ამ წიგნებში უმეტეს სტილად, როგორც მუსიკის მეგა ვარსკვლავი, მეგა პოპ ვარსკვლავი, ძალიან გავლენიანი ადამიანი, არამედ პირველ რიგში როგორც ჩვეულებრივი ახალგაზრდა კაცი, რომელიც ცხოვრობდა ძალიან ჩვეულებრივი ცხოვრებით და ხულიგანი იყო და ყველაფერი იყო და სულ იმას ცდილობდა სხვათაშორის სიცოცხლის ბოლომდე, რო არ ქცეულიყო ისეთ კერპად, რომელთაც თქვათ მერე პიარმა და თქვათ ამ შოუ ბიზნესმა აქცია გადააქცია. იგივე წიგში კარგად არის ეგ ნაჩვენები, რომ მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად მილიონერი იყო,
ზერმაზარი ანგარიშით ყველაფრით სულ ცდილობდა რომ არ ჩაცერილიყო სტანდარტული ბურჟუას ვთქვათ ფსიქოტიპში და ყოფილიყო ისე თავისუფალი ადამიანი და ამას ახერხებდა ათასნაირი გზით და ათასნაირი მეთოდით. ასე რომ აი ისეთნაირად დაიწერა ეგ წიგნი. ვერ გეტყვით ახლა რომ ნერვიულობდი როგორ იქნება რა იქნება, მაგრამ თვითონ გამოცემული წიგნიდან მიღებულმა უკვე რეზონანსმა მკითხველისგან, რაც თავარია მკითხველისთვის არის, სრულიად გადააჭარბა ჩემ მოლოდინს და გავრცელებაც ძალიან ესეთი გამოვიდა სერიოზული, რომ მე თუნდაც ხშირად მინდა ხოლმე ვიყიდო რომ საჩუქრად რაღაცა და ვერ შეულობ მაღაზიაში და რაც თავარია ძალიან ქართული საზოგადოების ძალიან აი სხვადასხვა ფენი, სხვადასხვა სოციალური წარმოშობი, სხვადასხვა ასაკის ადამიანები ისეთ გამოხმაურებებს აკეთებენ, რომ აი გასაოცარს რა. დადებით, ესე იგი ყველამ თავისი კუთხით დაინახა ლენონი, მიიღო, შეიყვარა, აი იყო ესეთი ისე ძალიან ესე ტრადიციული ქართული კაცის, რომელიც შორს არის საერთოდ თავისი ასაკითაც, მენტალიტეტიცგან, ამ თქვათ მუსიკისგან, რომ ეს რა კარგი კაცი ყოფილა, როგორი ვაშკაცი, როგორი დამხმარე თანამდგომი მოყვასის, როგორი გადამხდელი და ასეთი. არ ბევრი წვილმანი არის საინტერესო, რომელიც ხაზი აქვს. ასე გამოვიდა კარგად. და ზუსტად ალბათ ამითი ადამიანური ფაქტორები არის და არა თქვათ მშრალი. მიუხედავად იმისა, რომ ქრონოლოგიას მიყვებით, თქვათ, ხო, იქ თარიღების მიხედვით, მაგრამ მაინც ადამიანური ფაქტორი უფრო თვალშისაცემია, ვიდრე თქვათ რაღაც მოვლენების, მშრალი მოვლენების გადმოცემა და ზუსტად ალბათ ამითი დაინტერესდა კითხველი. აი ახლა თქვენ ახსენეთ, რომ ოქტომბერში გამოდის კიდევ წიგნი, აი ის რაზე იქნება, ვთქვათ, რომ ის წიგნი არის ძალიან ვინილო გასაგებია, პირფიტების ვინილო მაგია, ვინილო მანია, ხო? შეგეძლოთ ეს მაგია და მანია ცოტა თქვათ ქართულ ყურს ჭრის ორივე ესე, მაგრამ მაგიაში გულისხმება, რომ ვინილს, თვითონ ვინილის გრამფირფიტას აღმოაჩნდა ისეთი მაგიური ძალა, რომ ესეთი პრეცედენტი ტექნიკური პროგრესის ისტორიაში საერთოდ არ ყოფილა. როცა ჩაანაცვლა თქვათ ანალოგური ჩაწერის ტექნოლოგია ციფრულმა, წარმოიდგინეთ, რომ დაბრუნდა უკან ანალოგურთან. მოხე იმ წიგში ეს დეტალურად არის აღწერილი, რატო როგორ მოხდა ეს. მაგრამ ასეთი რამ არის ესე ვთქვათ სოფლიო ტექნიკის განვითარების ისტორიამ, რომ უფრო გაუმჯობესებული ვთქვათ ტექნოლოგია შეჩერებული იყოს და დაბრუნებული იყო ვთქვათ უკვე გავლილთან და უკვე დრომოჭმულთან თავის დროზე. ასე იქნა ვინილი შეფასებული, რომ ამან თავისი დრომოჭამა ამოწურა და გადავიდა ციფრული მასაზე. კი, იყო ეგეთ შეხედულება 90-იანებში. იყო და აგე უკანასკნელი პრინციპში 51 საუკუნეში ეს ყველაფერი შემოტრიალდა და ეხლა ამ მომენტში უკვე და რამდენიმე წელიწადია ერთდროულად გამოიცემა ციფრული ვერსია ახალი ალბომების და ვინილო ანალოგიური ვერსია. ზოგიერთმა მუსიკოსმა კასეტაც დაუმატა, იმიტომ რომ კასეტაცაც გაიზარდა. ხო, იმიტომ რომ სტატისტიკურად რაც ვნახე, აუდიო კასეტებზეც გაზრდილია. კი ბატონო. მოთხოვანო ანალოგური მატარებლების დაბრუნების პერიოდი არის თავისებურად. ეგ წიგნი ატარებს ცოტა ავტობიოგრაფიულ ხასიათსაც, საიდან წამოვედით, როგორ დავიწყეთ, რატო შევეხეთ ამას. მე მთელი რაცი მეგობრები შეგძინა ერთმანეთი ამისთან გატაცებამ, ხო, და აი პერსონალიებიც არიან ცალ-ცალკე მოხსენიებული, თბილისელი ცნობილი ასეთი მოყვარულები, რომლებიც ბევრი ჩვენთან აღარ არის სამწუხაროდ წასული ამ ქვეყნიდან და პირდაპირ და გადატანითი გაგებითაც ზოგი თქვათ გარდაცვლილი გახლავთ, ზოგმა მიატოვა ეს პოსტსაბჭოური სივრცე თავიდანვე, როგორც კი ეს ჩაკეტილი რკინის ფარდა გაიხსნა ესენი. და შემდეგ იქ არის საუბარი თვითონ ამ აუდიო ტექნიკაზე, რომლის მეშვეობითაც ხდება მუსიკის აღწარმოება. კი ბატონო, იქ არის ძალიან ბევრი ამაზე. შემდეგ იქ არის ზოგადად კულტუროლოგიული საკითხები, იმიტომ რომ მე მიმაჩნია და მე არ ვიტყოდი, მე მიმაჩნია, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის რომ საბჭოთა
თქვა აკრძალვების თუ რა ვიცი ამ რკინის ფარდის ეპოქამ გამოატოვებინა მთელ ამხელა სოციუმს რავალ მილიონიანს მსოფლიო კულტურის განვითარების ეტაპები, რომელიც თქვა შეიძლება მოვიტანოთ ისე სამაგალითონ იმუშოთ უცტოკის 79 წელი, ეხლა ნახევარი საუკუნე შესულა ამ ზაფხულში და აღნიშნა კიდე მსოფლიოში. ხო, მაგრამ ის თავი აღნიშნა ვერ მოახერხეს ისე საცანადოდ. თუ კითხავთ, ხო, ალბათ. იქ უცტოკში მე ის აღარ გამეორდებოდა. სამწუხაროდ რეკლამაზე უნდა გავიდე ცოტა ხნით. და რეკლამის შემდეგ ჩვენ მოუს მენთ ერთ კომპოზიციას, ეს არის გიორგი სალაღიშვილი, მისი ბენდი, რომლის წევრებიც არიან ვახტანგ გიგალეიშვილი ჩელოზე და ლევან დეისაძე ბასზე. შეასრულებენ ზუსტად აი ლენონის ნაწარმოებს, რომელსაც ქვია ნორვეგიული ტყე. სტუმრად ჰუმანოიდთან რეკლამა რადიო კომერსანტზე. მარტის სპორტული აქციები BetLive-ზე. +1 200% кэшбэки. +1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების მიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. გახდი ბინადარი თბილისის ყველაზე მოთხოვნადუბანში. ბაკეში, კეკელიძის ბოლოს, ნინო ჟვანიას 3 ნომერში. იჩქარე, ბინები შეზღუდულია. ენდე გამოცდილებას და მიიღე ის, რასაც სხვა ვერ გთავაზობს. მოდი ბინადარში. ვაჟა-ფშაველას 28-ში. ან დაგვირეკე 570-702-702. ეწვიეთ სასტუმრო საფირს ბაკურიანში, სადაც დაგხვდებათ დახვეწილი და მყუდრო გარემო. უმაღლესი ხარისხის მომსახურება, შვედური მაგი და სამჯერადი კვები, საბავშვო ოთახი, კინოდარბაზი, თურქული და ფინური საუნა, აუზი, მყუდრო ეზო და ტერასები. საფირი ლაუნჯის გლინტვეინი და კოქტეილები კი გაგილამაზებთ შემოდგომის დღეებს ბაკურიანში. დასაჯავშნად დარეგეთ 596-77-00-11. რეკლამა რადიო კომერსანტზე. მუსიკალური ток-шоу სტუმრად ჰუმანოიდთან. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, ჩვენი სტუმარი არის თემურ ტონია, ციგნის ჯონ ლენონი ავტორი, ციგნი რომელიც გამოვიდა სულ
სულ ახლა ხანს პრინციპი შეიძლება ასე ითქვას ერთი თვის წინ. ბატონო თემ რამ წიგნში გამოყენებული გაქვთ ჩამოთვლილი გაქვთ ახლობით 9 წიგნი რომელიც ლიტერატურ გამოყენებული ლიტერატურა. აი ზოგი გერმანულად არის როგორც შევამჩნიე ზოგი აი რომელი წიგნი უფრო აი გეტყვით ახლა მე ძალიან მესია მომლა ეგ შეკითხვა მე ახლა ძველთაგან ეს ლიტერატურის მოპოვება ძალიან გავსოთ რომ ეს რთული იყო ეს ძალიან ფიქრიტას უფრო ადვილად შეულობდა კაცი მქონდა ამ ლიტერატურის მიმართ ძალიან დიდი ინტერესი და რასაც შევიდე ასე თქვა ესა ერში ვიგდებდი უკვე რაღაცა რაოდენობის ესე ვთქვათ წაკითხული წიგნების სტატიების იგივე ფირფიტებზე უკანაღდაზე ამტაცების შემდეგ მე ჩამომიყალიბდა ესეთი აზრი რომ ანგლოსაქსური ანუ ინგლისურენოვანი კომენტარი იქნება შეფასება კრიტიკა თუ წიგნი არის მიკერძოებული ეხა ფრანგული არ ვიცი, მაგრამ ვინც კითხულობდა ფრანგულად, ისინი იმას მეუნებოდნენ, რასაც მე ვლაპარაკობდი გერმანულ ენოვან წიგნებს. ეგრეშია საქმე, დასავლეთ გერმანიაში და საფრანგეთში, ნუ ეს კულტურა და ეს მუსიკა იგივე დოზით იყო ყოველთვის წარმოადგენილი, რაც იმის სამშობლოში, ხო? კი. განსხვავებით პირველი ნაბიჯები ბრიტანეთში, ჰამბურგში. ხო და განსხვავებით ამერიკელებისგან და იგივე ბრიტანელებისგან, რომლებსაც აქვთ უკვე კომერციული ინტერესი, გამომცემელია, ან ლეიბლია, ან მოკლედ დაინტერესებული მხარეა რა. და იქ რო ნახოთ ახლა ცოტა კულუარებში შეეხედოთ ეს ცნობილი ჟურნალისტები და ცნობილი წერლები ამ თემაზე რა, ასე თუ ისე რაღაცნაირად მიმავლები არიან ლეიბლებს. მიმავლები არიან ამ ლეიბლებს. მათი ნაწერში უკვე როცა დაგიგროვდება ეს ინფორმაცია, აშკარად ხედავ, რომ არის ნუ მეტნაკლებად ზოგჯერ ძალიან გადაჭარბებულიც კი, მაგალითად როგორც არის მაილს დევისის შემთხვევაში, აი მეორე წიგში ეს კარგად არის აღწერილი ჩემს მიერ. იმას იმდენი რამე მიაწერეს დამატებით, რომელიც სულ არ ჭირდებოდა, ისედაც სავსე იყო ის კაცი ამ თავისი აქტივებით, რომელიც იმან განახორციელა მუსიკაში და მიაბეს რომ ეს არის ამ ჟურჟენის გამომგონებელი და რაღაც რაღაც. ეს ასე არისო. და ეხა ამ თქვენ შეკითხვას რომ დავუბრუნდი, გერმანელების და ფრანგების კრიტიკა და ეს მიძღვნილი ლიტერატურა არის სრულიად ობიექტური. ისინი ჩვენსავით ამას უყურებენ მოყვარულის თანამგზნობის და ვთქვათ კომაგის თვალით და ამას ესე ვთქვათ მიყვებიან კუჩში და მათი აღქმა და მათი შეფასება არის სრულიად მართალი და ყოველგვარ მიკერძოებას მოკლებული. ამიტომ როცა ამ წიგნის მიმართ მქონდა უკვე ეს წერის мотиваცია და რაღაც რაღაცეები, მე აღმოაჩინე ერთ-ერთ გერმანულ წყაროში საოცარი ინფორმაცია, მაგ წიგნის ბოლოში არის ეს მოტანილი, რას ამბობენ კლასიკური აკადემიური მუსიკის უზარმაზარი კორიფეები ლენონზე. კი. და ეს ჩემთვის იყო უზარმაზარი აღმოჩენა. უზარმაზარი ისეთი ორთოდოქსები, როგორიც მან ბერნსტაინი. ნუ ახლა ბერნსტაინი კიდე ისეთი ორთოდოქსი არ არის, მაგრამ აი ეს რა ქვია, კურტ მაზური, ეგუდი მენუხინი, ესენი კაცო, ესე შეფასებები, სტოკჰაუზენი, საოცარი ისინი არიან ესენი. ხო და ეს ბერნსტაინი სხვადასხვა მაგის მეზობელი წოფილა დაკოტაში. მე მაგ ფოტო მაქვს ბერნსტაინი თავის ქალიშვილებთან ერთად ბიტლზის კონცერტზე რო არის და ყურებზე ხელი აქვს მიდებული. ასე რომ ხელახ მაორი იყო დარბაში, მაინც ახლა კლასიკური მუსიკა გაონდა. ეს პირველად რო წაიყვანეს. და ეს გამირებული სახით იყურება, ანუ ერთ-ერთმა ფოტოგრაფმა გადაიყვანა და დააჭირა ეს ფოტო. კი, ეგ მაგათთვის აკუსტიკოსებისთვის საერთოდ უცხოხილი იყო ეს კომპრესია და ბგერით манипуლირება. ეს თლიანად როკ მუსიკის ის არის რა პრეროგატივა და ეს მაგათთვის ძალიან ძიმის მისაღები იყო. ჯაზისტვისაც ხოთაშვილი თანამედროვე ჯაში არის უკვე ეს უკვე როდესაც როკი გახდა ყველასთვის შინაური და მისაღები თორე თავიდან ამას ძალიან ისე ვიბოთო. აი ეს არის ამისი პასუხი რა. აი მაგ ლიტერატურა არის ძალიან, ეხლა მე იმის თქმა არ მინდა და ასე სულაც არ არის რომ იქაც არ არის სრულიად დამაჯერებელი და მკაცრად არგუმენტირებული ესეთი პოზიციები, მაგრამ
ესენი როგორც წესი გერმანულენოვანი და ფრანგულენოვანი ავტორები გამოირჩევიან უაღრესად ობიექტური პოზიციებიდან საუბრით. გასაგებია, აი თქვენ როგორც თქვა მელომანური წარსული შესახებ რა შეგიძლიათ რომ გითხრათ, აი თქვა მელომანური წარსული როგორც ყოველას იწება ბიტლსით. აჰა, იმ წიგში არის სხვადასხვა, ეხა ბიტსი არის ო პირველი მუსიკა და პირველი ფირფიტა რომელიც მომეწონა იყო ჩაბი ჩეკერი. ანუ ეხა ეს იმდენად შემთხვევითი ამ ისტორიაა რომ ჩაბი ჩეკერი იყო პირველი როკენროლი, ეს იყო ტვისტეგი, ნუ ტვისტი ქვიოდა იმ სეკვაცრო იყო და რაღაც რომელიც მე მოვისმინე. მანამდე არ მქონდა საერთოდ ეს მუსიკა ეს როგორც ესეთი და ამას უკვე მოყვა ბიტლსი. ბიტლსი და სხვადასხვა ბევრი მეგობრისგან განსხვავებით ძალიან ის ვიყავი რა ბევრი ინფორმაციის მოპოვების ლტოლვა მქონდა და ესე ბიტლსზე სამუდამოდ და საბოლოოდ არ შევჩერებული ვარ. ძალიან დიდი სიამოვნებით და ინტერესით რა ვიცი ვიძენდი და ვეცნობოდი სხვა ჯგუფებს, როკ ჯგუფებს. ხოდა ნუ ეს ისე ვითარდებოდა რა, თავიდან იყო ნუ გიტარის საუნდი იყო თქვა ჩემთვისაც მთავარი როგორც ბევრისთვის. აი ბრასი მაგალითად იმასთან იყო ასოცირებული რაღაც საესტრადო მუსიკასთან და ჩიკაგო რო შემოვიდა დიდი ზარზეიმით მე მაგალითად ის ჩიკაგო არ მივიღე და ჩემთვის ძალიან ბევრი სასული ინსტრუმენტი იყო რა ჩიკაგოს უკვე ასოციაცია იყო ვოკალური ინსტრუმენტული ასო რაღაც ცოტა ჯაზთან რომელსაც მაშინ არ ვიკარებდი ახლოს აი დღევანდელი თანამედროვე მსოფლიო მუსიკიდან თქვათ ვინ შეგიძლიათ რომ გამოყოთ თუ გახდეთ ესეთი ნუ თანამედროვე შემსრულებლებიდან ისე როლინგ სტონი რომელიც ისე ძველი მუშაობს ეს არის უცვლელი სიდიდე ტომ ვეიც გამოყოფთი კი ტომ ვეიც გამოყოფთი და არიან ესე კითხვას რომ ისვავენ იმ წუთში გავიჩნდა შეიძლება ვერ გაგახსენებ ხო ვერ იხსენებ თორე ну მაგალითად ცოტა ხნის წინ თქვა შარშან წინ აღმოვაჩინე თავის დროზე გამოტოვებული ჯგუფი ჩიპტრიკ ო ზარაჩულებრივი და ეხლა გახცა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი როკ ისე 70-იანი წლების დასაწყისი იმდენად დიდარი არის უთა საგანძური არის იმდენი უცნობი ვინმე აი მაგალითად გვიან ასაკში ვნახე კეთ სტივენსი მაგალითად კი იუსუფი მე მუსლიმანი რო გახდა და ანუ იმ ძველ შემსრულებელს ახლა და ახლა აღმოაჩენ ხოლმე, იმიტომ რომ იმ პერიოდში ჩაკარგული იყო და ინფორმაციაც არ შემოდიოდა საკუთარ ჩვენ დროს შედარებით ხელმისაწვდომი იყო. ნუ რავესნიკიდან შემოდიოდა ინფორმაცია ჩვენ დროს სრულიად ხელმისაწვდომელი იყო და რაღაცა გრანდიოზა, აი მაგალითად Grateful Dead-მა და Allman Brothers-მა და იმგერმა, ჩემ ესე ჩამიარე ჯერი გარსია და ესე საერთოდ არ ვიცოდი ვინ იყვნენ, იმიტომ რომ იმათი ფირფიტები არ შემხვდა რომ შემეძინა. და ჩემ მეგობრებს მაშინ ხო ერთადერთი წყარო მუსიკის მოსმენის გაცნობის იყო Grand Pirpita. რა თქმა უნდა, ეს ამერიკული და ეს კაპიტალისტური ქვეყნიდან შემოტანილი მამასისხლად რო ფასობდა. რადიოში ეს მუსიკა არ ჟღერდა. მეტუმეს ტელევიზიით არ ჟღერდა და ეს საბჭოთა კავშირის ისა რა ქვია ამას გრამჩამწერი ინდუსტრია ამას არ გამოსცემდა. ამიტომ რაც შენ გქონდა ეს იყო ამისი პარადოქსი ისე რომ ერთი წელწადი ერთ დისკს უსმინე თენერ ზავთერს რომ იმიტომ სხვა არ იყო. კი სხვა არ იყო და რა ვიცი თუ გათხოვებდა ვინმე დალოცვილი შეიძლება და ნახევარი დღით ეთხოვებინა. არც მაგნიტოფონები იყო ჯერ ისე განვითარე რომ გადაგეწერა და ჩვენ დროს იყო უკვე და ჩვენ დროს იყო მე მომზადებული მქონდა ცარიელი კასეტები რომელსაც ყიდულობ და შემდეგ აი ახლა რასაც წვევი ამას ყველაფერს ეძღვნება ის ციგნი თქვენი რომელიც გამო ოქტომბერში ძალიან საინტერესოა. აი ქართული შემსრულებლებიდან შეგიძლიათ ვინმე გამოყო თქვა და ქართულ მუსიკაში თქვენთვის აი ვინ არის ისეთი პიროვნებები რომლებმაც თქვა ქართულ მუსიკაზე გავლენა იქონიეთ. შემდეგ ლენონს ისევ დაუბრუნდებით რა თქმა უნდა უბრალოდ აქ მე გამოყოფი რაღაცა ცოტა გამიჯნავდი ერთმანეთისგან. აი ეს პირველი ტალღა ჩემი თაობის ქართული ვინც თქვა ჩემგან გასხვავებით
დაკვრისკენ წავიდა და მუსიცირებაზე აიღო აქცენტი. ეს გარკვეული იყო ესეთი ჯგუფი ჩვენ თაობის ბიჭების ზედაც კოპირება ხდებოდა. იმ მუსიკის კოპირება ხდებოდა და რუსული როკისგან განსხვავებით აი ეს კოპირების ესე ვთქვათ კულტურა თუ წესი თუ მანია ჩვენ თან შენარჩუნდა დღემდე. მაგრამ მოხდა იმავე ჯგუფიდან გარკვეული პიროვნებების გამიჯვნა და მე აქ მიდა გამოყო, ხო, აქ პირველ თქვათ ჯგუფში გამოყოფ ვლადიმერ მოგელაძეს, რომელმაც რასაკვირველია არფერი თავისი არ უნდა შექმნას, იმიტომ რომ ის არის ბლუზის მუსიკოსი და ბლუზი ახლიდან ბლუზი, ახალი ბლუზი არ იქმნება. თუ მისისიპი შეერცხოვრობას სამი. ხო, ახალი ბლუზი არ იქმნება, ბლუზი არის მუდმივი ფასეულობა, მუდმივი მუსიკა, ალბათ ყველაზე უფრო ფასეული მუსიკა საერთოდ там джазისთვის და როკისთვის ამათი საფუძველია და ვოვა არის უდიდესი ბლუზ მუსიკოსი ჩემი აზრით და ჩემი შეფასებით და ჩემი შეფასება არ არის ჩემი სუბიექტურია ეს დაამტკიცა მან სოფლიოს თქვა სცენებზე გამოსულებით და ჩანაწერებით ხო დაამტკიცა ხო მაგრამ აი მეორე მხარეს უკვე რომელმაც მოინდომა რაღაცა ქართულის შეტანა როზე ეს არის უპირობო ჯგუფის შინი ზაზა მიმინოშვილი და ზურა გაგნიძე ეს ადიო ადიოს უკვე ადიოს შემდგომი ეტაპი ადიოში მოხდა თავის დროზე გაყოფა უჩამალაზონია ცალკე და ზაზა ცალკე და შინმა მე ვიტყოდი შექმნა ძალიან სერიოზული მუსიკალური მემკვიდრეობა სამწუხაროდ გარდაეცვალათ მათ მესამე წევრი ვოკალისტი გეცოდინებათ და ეს უზარმაზარი დარტყმა და დანაკლისი მიიღეს მაგრამ იმედი მაქვს რომ ამას გააგრძელებს ზაზას და ზურას თავის ძალიან პროდუქტიულ მოღვაწეობას აი ეს შემიძლია დავასახელო და ისე თბილისში დღესაც აღმოვაჩინე აი ახლა საუბრობდით მეცერამდე ოთარ ყუფუნია საოცარი ბლუზოვი ესა პიანისტი კლავიშისტი ხო კლავიშისტი ხო ხო და რა ვიცი მოკლედ ქართველებს ეს რა ვიცი უფლიდან რა ვიცი ღვთისმოწებული ნიჭი იმხელა აქვს ყველაფერში და მუსიკაში განსაკუთრებით რომ მას მაგ არ მოგვეწურება და მე შემდგომ წლებში როცა ბლუზური საფუძველი ცოტა ჩაანაცვლა ამ ახალმა ტალღამ აი პანკმა და ბლუზური საფუძველი გამოეცალა მაშინ უკვე წამოვიდნენ უკვე სუფთა ქართულენოვანი ჯგუფები და აი ეს დადა დადიანი და ეს ბიჭი ეს ირაკლი ჩარკვიანი და ასე შემდეგ და მაგათაც გააკეთეს მეგონი მნიშვნელოვანი რაღაცა წვლილი შეიტანეს თუმცა რაღაცნაირად ისეა რა მიჩუმათებული და თუმცა თავისი რაღაცა ინტერესი არის ახალგაზრდებში ინტერესი არის ნუ განსაკუთრებით ირაკლის მიმართ არის ინტერესი იმიტომ რომ ირაკლი ის ფეთი პიროვნება იყო რომ აი ამ პიარის ფასი და თქვათ ტექნოლოგიებიც თავად კარგად იცოდა და ამას ყველაფერს ახერხებდა თორე ჩვენთან საქართველოში პრობლემა იყო და დარჩა რომ არ არის პროდიუსინგი არ არის მენეჯმენტი და დღემდე ეს პროდიუსინგი და მენეჯმენტი ერთმანეთში ერევა თქვენ გონი მე მიტანა თვითონ მე რა თქმა უნდა პროდუქტი ის შექმნაში გეხმარება პროდიუსერი და მიაქვს მენეჯერს პრომოუტერს ხომ აი ეს არის ძალიან გამიჯნული თავად იმაში ლენონის ციკში ეგ მე მგონი კარგად არის სა მოწოდებული რომ ჯერ არავინ არ არიან ქორიმენს რო ქმნიან დაკვრაც არიციან მაგრამ უკვე მენეჯერს ეძებს და მენეჯერს ნიშნავს რომ შენ ახარ მენეჯერი ხარ კაც გაუკვირდება რა დროს ამის მენეჯერია არაფერს არ წარმოადგენს მაგრამ დასავლეთში ეს არის ჩადებული რა ასე თქვა ცნობიერებაში რომ მუსიკა უნდა შემოქმნევინოს პროდიუსერმა რაც ჯორჯ მარტინმა გაუკეთა ჯორჯ მარტინმა და ბრაიან უსტაინმა ორივე და ბრაიან უსტაინმა მენეჯმენტი გაუკეთა მენეჯმენტი მთლიანად ხო ამის გარეშე ეს ბიცი არ შედგებოდა კი ბატონო გეთახმებით ახლა კიდევ ერთი რეკლამა იქნება და რეკლამის შემდეგ
შემდეგ უკვე ჩვენ მოусმენთ კიდევ ერთ ქართული ჯგუფს, რომელსაც ქვია ნალი, ეს ჯგუფი 99 წელს შეიქმნა, მისი წევრები დათო კაჭარავა, ფილ ჰადლეტსტოუნი, დავით ლომიძე, ლევან ჯაფარიძე, გიორგი კობახიძე და ეს არის სიმღერა, რომელსაც ეწოდება ის Just a Dream, რომელიც ეძღვნება ჯონ ლენონს, ჩვენ დღეს ჯონ ლენონზე ვსაუბრობთ და მოკლედ აი ამ სიმღერას მოусმენთ აი რეკლამის შემდეგ. სტუმრად ჰუმანოიდთან. რეკლამა რადიო კომერსანტზე. სიახლე M-კვადრატისგან შეიძინებინა 12 წლიანი განმადებით თვეში 1200 ლარიდან და იცხოვრე ახალ უბანში გელოვანის გამზირზე. M-კუბის აბურთალო. ბინის შეძენა შესაძლებელია მხოლოდ პირადობის მოწმობით და არანაირი დანაზოგი არ დაგჭირდებათ. პირველადი შენატანი ჩვენთან 0%-ია. დაგვირეკეთ 2-444-11. ვებგვერდი mkubi.gr. იფრინეთ ავიაკომპანია Georgian Airways-თან ერთად პირდაპირი ავიარეისებით თბილისიდან, პარიზის, ლონდონის, ბრიუსელის, ბარსელონას, მოსკოვის, კიევის, თელავივის, ერევნის, ვენის, უფას, ყაზანის, ვორონეჟის, ბათუმის, სანქტ-პეტერბურგის, ბოლონიის, პრაღისა და ბერლინის მიმართულებით. რეკლამა რადიო კომერსანტზე. ჰუმანოიდთან.
დიახ, გრძელდება სტუმრად ჰუმანოიდთან. ჩვენი სტუმარი არის დღეს თემურ ტონია, ციგნის ჯონ ლენონის ავტორი. და ახლა ესეთი შეკითხვა მაქვს, ბატონო თემურ, აი წარმოიდგინეთ ბილზი რომ არ დაშლილიყო თავის დროზე. რა იქნებოდა? როგორი იქნებოდა? აი როლინგები უთრო დღემდე მოსულიყო და ლენონი ცოცხალი იყოს და ჰარისონი ცოცხალი იყოს. აი როგორი იქნებოდა? როგორ ფიქრობთ? ცოტა მოსაბეზრებელი ხო არ იქნებოდა? ცოტა პაპსა ხო არ იქნებოდა? აი როგორ იქნება? თქვენ როგორ მიგაჩნიათ? აი ჩემი მიჩნევა არის ასეთი. ну ერთ წინასწარ პასუხს გაგცემთ რომ ეს იმდენად გენიალური მუსიკალური ანსამბლია რომ ყველა ეპოქას ყველა მოთხოვნას ალღოს აუღებდა და იქნებოდა იმ მომენტისათვის აქტუალური დარჩებოდა მაგრამ რამდენად ღირებული იქნებოდა უკვე მისი თქვათ შემოქმედება ზოგადად მუსიკალური მემკვიდრეობისათვის ისტორიულ წრილში ზოგადად სოფლიო მუსიკაში ეს არის უკვე მეორე საკითხი და აქ მე მაქვს ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება. მე მიმაჩნია რომ ის რაც სრულდება ну რაღაცა ძალიან ყოფითი მიზეზების გამო, რაღაცა უთანხმოების, რაღაცა ათასი ასეთი რაღაცების გამო ეს არის უფლისნება. და ეს ასე უნდა მოხდეს. აი ამას გიპასუხებთ. ასე რომ, როდესაც ლენონმა ისე დაამთავრა, ну, თქვათ პირდაპირ მოწამეობრივი სიკვდილით, ხო, ძალადობრივი აქტით, რასაც მთელი ცხოვრება ებრძოდა, ხო? ზუსტად იმის სხვერპლი გახდა, ხო? რომ გაეგრძელებინა, აი ამ მისი ბოლო ფირფიტის შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ის, უკვე თქვათ, დაღმავალი გზით წავიდოდა და აღარ იქნებოდა ისე შესული, თქვათ, მუსიკალური მემკვიდრეობის ისტორიაში, ამ თვითონ მუსიკალური მემკვიდრეობაში, როგორიცაც ის დღეს ყვაკა. მე მაგის მაგალითად შემიძლია მოგიყვანოთ ასევე იმ აი ახალად გამოსაცემი წიგნში გაშუქებული ესეთი ეპიზოდი, როცა მაილს დევისმა ძალიან დიდმა ფიგურამ მუსიკალურ სამყაროში ახალგაზრდა ჯიმი ჰენდრიქს ყურადღება მიაქცია. ეს ის პერიოდია, როცა ჯაზმენები როკს დევნიან საერთოდ და მუსიკათ ართვლიან. ამან დაინახა იქ იმ ხელა პოტენციალი მუსიკალური, რომ შემოხვედრეთ ეს ადამიანიო და მოეწყო ეგ შეხვედრა და შეთანხმდნენ ერთობლივი ფირფიტის ჩაწერაზე დევისი და ჰენდრიქსი. ეხლა წარმოიდგინეთ, ვინც არ იცის, რომ აუ ეს რა იქნებოდა. ხო, და გამთარდა მოვლენები ისე, რომ სამი დღის მერე ჰენდრიქსი დაიღუპა, გარდაიცვალა და ეს მოლაპარაკება დარჩა. მე მიმაჩნია, რომ იქიდან ალბათ ღირებული არაფერი არ გამოვიდოდა. მე მოგეხსენებათ, შემოქმედი პროცესი ისეთი რთული რაღაცაა, რომ ეს წინასწარი შეთანხმება და მოფიქრება, რაც ხშირ შემთხვევაში შეიძლება მაგ შემთხვევაში ფლიანტ კომერციული მოსაზრებებით იყო განპირობებული, იმიტომ რომ ჰენდრიქსი იყო აღმავალ ტალღის პიკზე იყო და დევის კიდე კრიზისი ქონდა, უზარმაზარი შემოქმედებითი კრიზისი ქონდა, ჯაზი საერთოდ აღარ იყიდებოდა ამერიკაში, ისე დღეში იყვნენ. ხო და ზუსტად მაგ მიზეზების გამო შეიქმნა მაშინ ის ფიუჟენი, ანუ დასესხება როკ მუსიკიდან ჯაზის გამრავალფეროვნება და სინთეზი, ხო, რო ზუსტად ეს კომერციული მოტივაციებია. და შესანიშნავი ალბომები შექმნა მე 80-იანებში. აა, საოცარი, გასა. მაილს დევისმა. აა. მე თვითონ მაგ ალბომებით შევიყვარე ეს მაილს დევისი და მაგისი თქო. ხო, მაგისი cool jazz-ი და თქვა წინარე აკუსტიკური jazz-ი, მერეღა და მერეღა დაუბრუნდი იქ. თორე თავიდან ჩემთვის იყო ეს Bitches Brew და Live Hell და ეგეთი დისკი. როკ ენციკლოპედიებში სხვათაშორის, როკ ენციკლოპედიებში ახლა ლუი არმსტრონგი არ არის შესული, მაგრამ მაილს დევისი შესული არის ძირითადად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გავლენა ქონდა უზარმაზარი. კი ბატონო, აი თქვენი აზრით, აი ჯონ ლენონი და საერთოდ ბიტლზის წევრებს რამდენად ქონდათ გავლენა
თუნდაც საბჭოთა კავშირის მოდაზე, ჩაცმულობაზე, თქვა სხვადასხვა. როგორ არ ქონდათ? როგორ არ ქონდათ? ეს ჩემ კლასში რამოდენიმე ბიჭი ვიყავით, ვინც მაგ მარცხნილობას იმ ფოტოსურათებიდან ვიღებდით და ასე ვიკრიჭავდით პარიკმახერებთან და ისა მომის გამო ასევე გარკვეულ საყვედურებს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასევე ისა მოდა ხა ძალიან ძნელი იყო იმ დროინდელ საბჭოთა იმაში მსუბუქი მრეწველობის იმაში ნაწარმში შენ რაღაცა მსგავსი და უნდომი მსგავსებული ამოგერჩია ეს გამორიცხული იყო მაგრამ იმ ფოტოსურათებიდან ისევ მაგათ თქვათ ულაცკანები ან პიჯაკებს თქვათ ვაკერინებდით ჩვენთან რაღაცა მე ერთაერთი ისა ფაქტურა მასალა რომელთან შეიძლება და იქ ცოტა მიახლოებულიყავი იყო ისა ველვეტი კი და ველვეტი საბჭოთა მაღაზიაში ხავერდი გეწოდებული ზოლებიანი ამას იშოვიდი ხო და ნუ აი ესეთნაირად ძალიან მაგრამ ეს არ იყო მასობრივი იყო სხვათა შორის თვითონ იმას მე ისი თქვა მითხა სათვალესაც ლენონები ერქვა მაკარტი ეს უფრო გვიან ხო ნუ 70-იანები 80-იანებში იყო აი თვით როლინგების ჩასაცმელსაც ხო როლინგების სახელი ერქვა ისა სვიტერ სვიტერ ხო მაგას რუსულად ვადალასკები ვადალასკა იმიტომ რომ იმას ყვინთავებსაც ეგ ფორმა აქვს როგორც უნიფორმა იმ სკაფანდრის ქვეშ მაგენი აცვიათ და მაგას დაერქვა Rolling Stones, იმიტომ რომ ცნობილი ის არის. ხო, ეს არის ასე ეგენი აცვია და დღესაც მე მგონი Rolling Stones-ს ხმარობენ. როგორი ქვია დღესაც კი, აი მაღაზიაშიც რო შეხვიდეთ და გამყიდოთ უთხრა Rolling-ები მაჩვენეთ, მოგაწოდეთ, იმიტომ რომ სხვადასხვა ის მაღაზი ერთი ისიც აქვს რა, კარგი მხარე, რომ ჩვენ საბჭოფილი საბჭოელები ამ თბილ ნაქსო იმგენს ჯემპერებს განვასხვავებთ, აი ეს Rolling-ია, ეს Beatlovka, აი მრგვალ ყელია და არა მაღალყელიანი. ხო და თქვათ იქ ინგლისურენოვნ სვიტერად მოიხსენიებენ ყველაფერს და ერთიანად და ჩვენ ეგეთი განსხვავებები გვაქვს რაღაცა ჟაკეტი ქვია მარტო იმას რა ქვია ნაქსო ღილებიან იმას ბოლომდე გასახსნელ იმას ხო პულოვერს ვეძახით მარტო თქვათ უღილო სამკუთხედით ამოჭრილ იმას რა ქვია ნაქსო ჩასაცმელს თვილს და ასე და ასე, ასე რომ ამ საბჭოთა იმას რა ქვია. რაღაცა ის სიმწარეებს რაღაცა ის მოგონდა თან. კი თავის მაგრძალობას თუნდაც. ხო, აგრძალობას ხო თუნდაც ჩვენ ვაგვიქოვდით ამას ასეთი ფანატიკური სიყვარულით და როგორც აგრძალული ხილი და რა ვიცი ესა, ისინი ასე არ უყურებდნენ. ეხლა რო გავიდა დრო და ეს კომუნიკაციები უკვე თავისუფალია და ის ხო მე ბევრს ვიცნობ, ვინც მაგათ კონცერტებს ესწრებოდა და და იქ ყველაფერში მონაწილეობდა და ისინი ასე რაღაცნაირად კი არ იხსენებენ ჯერ რო იხსენ. აი მინეაპოლისში დავესწარი მაშინ იმ კონცერტს და არაფერი არ ისმოდა. და რაღაცა ისა უკმაყოფილების განცდა აქ და გულში ფიქრობ დალოცილო რას ხი არაფერი არ ისმოდა. ცოცხალი მას უყურებდი, შეხვიდოდი მაღაზიაში, ყველაფერს ყიდულობდი, სახში უსმენდი. აი ესეთი ის არის განსხვავება. ჩვენი მსგავსი, აი უფრო მსგავსებული ტიპებს ვიცნობ, აი დასავლეთ გერმანელებს, ხო ფრანგებს. აი იქ უფრო იმათვის აგზალული და ის არ იყო, მაგრამ მაინც სხვა იყო რა, სხვა ქვეყნიდან. აი დასავლეთ გერმანელებისგან, მე მგონი ჩვენთანაც საბჭოთა კავშირში ახლა ზოგადად რაც ვიცი ახლა აკრძალული კი არ იყო, უბრალოდ ინფორმაცია იყო დაბლოკილი. რა თქმა უნდა, და აქედან გამომდინარე ეს იყო უკვე აკრძალული. აკრძალოს ისე ქვემდებარება, რაც არის და გიგრძალოს და არიყო და რას აკრძალე, არაფერი. უბრალოდ არიყო ფიზიკურად. ხო გამოდიოდა რაღაც ლურჯი ფირფიტები იყო. ეს მოგვიანები ხო, ეს მოგვიანების დასაწყისში. ეს ყველაფერი დაიწყო კრუგაზორი ჟურნალისტის გამოცემა დაიწყეს 78-ში თუ 7-ში. და ვერ გაუწთის პირველად რომ ნახე კაცო ფირფიტა მოყვება იმას ჟურნალ ის ჟურნალის რაღაცა სხვანაირი განსხვავებული ფორმატის იყო. ქაღალდიც სხვანაირი. რამდენიმე სახში მაქვს კიდე შემოჩენილი. ხო. ო ეს უკვე ბიბლიოგრაფიული შეათობა ალბათ. მე არა მაქვს. ეგეც და ის იყო კიდე საბავშვო გამოდიოდა ნახლობეთ ეგეთი. მოკლედ
ჩვენ გადაცემა უახლოვდება დასასრულს, ძალიან ბევრი შეკითხვა დამრჩა, რომელიც ამ წიგნზედაც, ამ წიგნსაც ეძღვნება, მაგრამ ჩვენი მაყურებელს და მსმენელს შემიძლია უთხრა კიდევ ერთხელ, რომ ეს წიგნი, თემურტონიას წიგნი, რომელსაც ქვია ჯონ ლენონი, მე მგონი არის კიდე გაყიდვაში იქნება. ბიბლიაში როგორც იქნება, ეს არის პატრიალის განმსაბლობის ეგიდით გამოსული წიგნი. ძალიან საინტერესო წასაკითხი არის, რადგანაც არის ავთენტური, ის არ არის თარგმნილი და ბატონ თემურის დაწერილია და მომავალ თვეში ველოდები თქვენს ახალ წიგნს. მოკლედ ეს საინტერესო იქნება. მინდა წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. Ну, ჩვენ ბოლოს სიმღერა ისევ ნალის იქნება, რომელსაც ქვია Goodbye My Love. ეს უკვე ჯორჯ ჰარისონს ეძღვნება ეს სიმღერა. ვემშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მუსიკალური ток-шоу სტუმრად ჰუმანოიდთან. რეკლამა რადიო კომერსანტზე. შენ, რომელიც ხშირად სეირნობს სუფთა